28-29 აპრილს ევროპის ცენტრალურ უნივერსიტეტში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ინგლისური ენის სპეციალისტების პროგრამის დაფინანსებით ინგლისური ენის მასწავლებლებისთვის პროფესიული განვითარების სემინარი ჩატარდა. სემინარს აიოვას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი დოქტორ ჯონ ლივაისი უძღვებოდა. სემინარში მონაწილეობა მიიღეს ქუთაისში მოქმედი საგანმანათლებლო დაწესებულებების ინგლისური ენის მასწავლებლებმა კერძო და სახელმწიფო უნივერსიტეტებიდან, საჯარო და კერძო სკოლებიდან. ტრენინგის მთავარი მიზანი გახლავთ ჩემი გამოცდილების გაზიარება. მე ვარ ზეპირი მეტყველების ექსპერტი, უპირველეს ყოვლისა წარმოთქმის სპეციალისტი. სწორედ ამიტომ ვარ დღეს აქ. ჩვენ ვისაუბრებთ ზეპირი მეტყველების ინსტრუქციებზე და წარმოთქმაზე, მათ სპეციფიკაზე. ასევე განვიხილავთ კვლევის მიმართულებებს, ვუპასუხებთ მასთან დაკავშირებულ შეკითხვებს. განვიხილავთ სტატიის გამოქვეყნების საკითხებს. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, ვფიქრობ, ის აუცილებლად გაგრძელდება. ეს პროექტი მხარდაჭერილია ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის და ინგლისური ენის სპეციალისტების პროგრამის მიერ. Hopefully you can be more successful in being published. What we can do in the future. ევროპის ცენტრალური უნივერსიტეტი მართავს მნიშვნელოვან ღონისძიებას დღეს. ეს არის ვორქშოპი ინგლისური ენის პედაგოგებისათვის გამოყენებითი ლინგვისტიკის მიმართულებით. ვორქშოპში მონაწილეობას იღებენ უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების ლექტორები, ასევე ზოგად საგანმანათლებლო სკოლის პედაგოგებიც. ვორქშოპს უძღვება აიოვას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი, რომელიც იქნა მოწვეული ევროპის ცენტრალური უნივერსიტეტის მიერ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოსთან თანამშრომლობით და ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის დაფინანსებით. პროფესორი ლევისი არის აღიარებული სპეციალისტი დარგის. ევროპის ცენტრალური უნივერსიტეტი ამ ღონისძიებას მართავს მესამე მისიის ფარგლებში. მესამე მისია გულისხმობს უნივერსიტეტების როლის გაძლიერებას საზოგადოების ეკონომიკური, სოციალური და კულტურული განვითარებისათვის. ეს არის ერთ-ერთი ღონისძიება, რომელიც ახლა იმართება მესამე მისიის ფარგლებში. ევროპის ცენტრალური უნივერსიტეტი კიდევ მრავალ ღონისძიებებს დაგმეგმავს მესამე მისიის ფარგლებში. სესიებზე განიხილეს ინგლისურის როგორც უცხოური ენის სწავლების მეთოდოლოგიის თანამედროვე მიდგომები, ზეპირი კომუნიკაციის სწავლებასა და პრაქტიკულ გამოყენებაზე ძირითადი აქცენტებით. მნიშვნელოვანი არის აქცენტი გაკეთდეს სკოლებში წარმოთქმის სწავლებაზე. კარგი წარმოთქმა განუსაზღვრელია ნამდვილად. კარგი კომუნიკაციის და კარგი ინგლისური ენის ფლობის. TESOL-ის კურსზე მოხვედრა ნამდვილად დადებითად გარდამტეხი არის ნებისმიერი ინგლისური ენის მასწავლებლისათვის. ვძლევ თანამედროვე მეთოდოლოგიის გამოყენებით, წარმატებით გამოვიყენო იგი ჩემს მოსწავლეებთან და საკლასო ოთახში გადმოვიტანო. საკონსულტაციო სესიები ასევე ჩატარდა დოქტორანტებისა და ევროპის ცენტრალური უნივერსიტეტის აკადემიური პერსონალისთვის.